Ძაც ბავშვები იყავით ერთ კუბით. Ხედავთ ძალიან ისეთ ემოციებს, გახარებულ მშობლებს და მინდა სულ ყველა მშობელს მიულოცო, დღეს 25 ბავშვი უკვე დაბრუნდა, ერთად ჩამოვედით. რჩება დაახლოებით 4 პაციენტი სხვადასხვა საავადმყოფოებში. იქ რჩება ჩვენი ჯანდაცვის მინისტრი, სხვა პერსონალი. მიმდინარეობს დაკვირვება, მაქსიმალურად ცდილობენ ექიმები, რომ გაგეთეს ყველაფერი მათი ჯანმრთელობისათვის და ვფიქრობ ხვალ უკვე გვექნება სრული სურათი და ამ დღეებში შევეცდებით რომ ისინიც გადმოვიყვანოთ და დავაბრუნოთ სამშობლოში. მე სულ რაღაც 5 წუთს უკან მქონდა ბოლოს საუბარი აჭარის ჯანდაცვის მინისტრთან, რომელიც იმყოფება ამ წუთა საავადმყოფოში. ნამდვილად მდგომარეობა რთული არის, თუმცა ხვალდილას იქნება ჩატარდება კონსილიუმი და გვეცოდინება დამატებითი ინფორმაცია.